მეგობრებო, დედის და ქალთა დღის აღსანიშნავად დიდუბის რაიონის გამგეობის ორგანიზებით კონცერტი სახელწოდებით დედა მზეა ჩვენი გაიმართა. კონცერტში დიდუბის რაიონში მდებარე სკოლების მოსწავლეები და ქართული ესტრადის მომღერლები მონაწილეობდნენ. სპეციალურად ამ დღესთან დაკავშირებით კომპოზიტორმა ვაჟა დურგლიშვილმა სიმღერა დაწერა, რომელიც ტატო გოდერძიშვილმა შეასრულა. საღამოს დიდუბის რაიონის გამგებელი ირმა ზავრადაშვილი დაესწრო, რომელმაც პედაგოგებს, მოსწავლეებსა და მათ მშობლებს საგაზაფხულო დღესასწაულები მიულოცა. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ღონისძიებაში არის ის, რომ თვითონ დიდუბელი ბავშვები, დიდუბელი გამომსვლელები, შემოქმედებითი ჯგუფები, რომლებიც დღეს აქ გამოდიან, ყველა არის დიდუბელი და ისევ დიდუბელ ქალბატონებს მიულოცავენ გაზაფხულის ლამაზ თვეს. ყველა დედას, ყველა ქალბატონს მინდა მიულოცო გაზაფხულის ეს ბრწყინვალე დღესასწაულები. უსურვო ჯანმრთელობა, მრავალჟამი არ ყოფილიყვნენ ასეთი ლამაზები. დიდი მადლობა პირველ რიგში ორგანიზატორებს მოწვევისათვის. ყოველთვის დაბედებული მაქვს 3 მარტს, 8-ს არ ვამარტავთ კონცერტები. აქედან გამომდინარე მიხარია რომ შემიძლია მაქვს შესაძლებლობა გავილამაზო დღევანდელ საღამოს მონაწილეებს აღნიშნული საღამო.